მოგესალმებით. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. თბილისში სამი დღის განმავლობაში გენდერული თანასწორობის საკითხებთან დაკავშირებით საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობდა. ასევე ამ კონფერენციის ფარგლებში ხელი მოეწერა თბილისის დოკუმენტს და ეს დოკუმენტი გულისხმობს იმას, რომ უფრო მეტად განმტკიცდეს ჩვენი ვალდებულებები საერთაშორისო დონეზე აღებული, რომელიც სწორედ გენდერის თანასწორობის მიმართულებით გვაქვს. საინტერესოა მიმართულებით რა ვითარება რეგიონში, მუნიციპალიტეტებში, რა კეთდება ადგილობრივ დონეზე გენდერის თანასწორობის თვალსაზრისით და დღეს ჩვენ ამ საკითხზე ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის სტუმრებთან, ქალთა ოთახის მენეჯერთან ნინო რუხაძესთან და ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში კულტურის სამსახურში ტურიზმის, სპორტის, გენდერული თანასწორობის და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების უფროსთან მარისა ზეცესთან ერთად მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მარი, თქვენგან რომ დავიწყოთ, ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში რამდენად არის გენდერული ბალანსი დაცული, რამდენად ყავს ხელმძღვანელ პოზიციებზე ქალბატონები? ზოგადი სტატისტიკა რო გითხრათ, სადღაც 43 მამაკაცი მუშაობს და 38 ქალი, ზუსტად არ ვიცი, დაახლოებით ესეთი რიცხვია. სამსახურის უფროსები ყავს, რა თქმა უნდა, ქალები, თუმცა ესეთი ხელმძღვანელი, რასაც ქვია, უფრო მამაკაცები ყოს, ანუ გამგებელი, გამგების მოადგილეები მამაკაცები ყოს. პირადად ჩემ სამსახურში, კულტურის სამსახურში 4 ქალი ვართ, ერთი მამაკაცი ყავს. ვერ ვიტყვი, რომ ძალიან დარღვეულია ბალანსი გენდერული თანასწორობის, თუმცა არ არის, რაც უნდა იყოს ჩემი აზრით. უფრო ნაკლები აქტიურობა ქალებისგან, ვიდრე არის ხოლმე. როგორ ხსნით, რითი ხსნით თქვენ ამით, როგორ ფიქრობთ, რატო? აი, ხშირად გვიფიქრია, გვიმსჯელია, ხშირად ბევრ შეხვედრას ვეყოფილად ვისაუბრი ამ თემაზე. ალბათ, ჩემი აზრით, ქალების ნაკლები მონდომება, ესე ახსნი ალბათ ქალების ჩართულობას. ვფიქრობ, რომ ალბათ ქალების ამბიციაც ნაკლებია, მოთხოვნილებაც ნაკლებია ვიდრე მამაკაცების და ეს არის მიზეზი იმის, რომ დღესდღეობით ხელმძღვანელ პოზიციებზე უფრო მეტი მამაკაცია ვიდრე ქალი. კი ბატონო, იმისთვის, რომ ქალები იყვნენ უფრო აქტიურად ჩართულები გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, ნინო, ასევე იყვნენ უფრო მეტად წარმოდგენილები ხელმძღვანელ პოზიციებზე, მუნიციპალური სერვისი, ახალი მუნიციპალური სერვისი გვაქვს უკვე ჩვენ თვითმართველობებში, ეს არის ქალთა ოთახები. როგორ ფიქრობთ, აი, რეალურად ამ ოთახების არსებობას რამდენად აქვს სწორედ ამ მიმართულებით მნიშვნელობა? რამდენად შეცვლის ის დღეს არსებულ რეალობას? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ და მივესალმები მაყურებელს და სანამ პასუხს გავცემ ამ შეკითხვას, ალბათ ერთი ორი სიტყვით კარგი იქნება ვთქვათ ამ ქალთა ოთახის შესახებ, რა არის, როდი შეიქმნა და რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად. იდეა ასეთი ტიპის ახალი მუნიციპალური სერვისის შექმნის და ქალთა ოთახის დაარსებისა გაჩნდა მერსიკორპსის პროექტის, პროგრამის, რომელიც ხორციელდება სამ რეგიონში, ეს არის სამცხე-ჯავახეთი, ქვემო ქართლი და აჭარა. ამ პროგრამას ჰქვია მცირე კავკასიის ალიანსების პროგრამა და ამ პროგრამის დირექტორს, ქალბატონ ჰელენ ბრედბერის იდეა იყო ესეთი, შექმნილიყო მუნიციპალიტეტებში, სადაც მუშაობს ეს პროგრამა, ქალთა ოთახი, რომელიც იმუშავებდა ქალთა საკითხებზე და ქალთა საჭიროებებზე და ხელშეუწყობდა ადგილობრივ დონეზე ქალთა ჩართულობის გაზრდას. თვითმართველობების მუშაობის პროცესში. დიახ. და ასეთი ქალთა ოთახები პირველი სამი შეიქმნა ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტში, ქვემო ქართლის რეგიონში და შემდეგ უკვე არასამთავრობო ორგანიზაცია ICCN-მა ამ იდეაზე დაყრდნობით USAID-ისაგან მოიპოვა დაფინანსება და დანარჩენ კიდე ამ ქვემო ქართლის და სამცხე-ჯავახეთის 13 მუნიციპალიტეტში განახორციელა მსგავსი პროექტი და ეხლა უკვე ფაქტიურად ამ ორ რეგიონში და პლუს კიდე აჭარაში, სადაც მერსიკორპსი მუშაობს, არსებობს ესეთი ტიპის ქალთა ოთახები, რომელსაც ჰქვია ახალი მუნიციპალური სერვისი ქალთა ოთახი. დიახ.
პირველი ჩვენთან ნინო წმინდაში გაიხსნა დიახ გაიხსნა ნინო წმინდაში სამწუხაროდ ჩვენს რეგიონში ჯერჯერობით ეს ქალთა ოთახი მხოლოდ ახალციხეშია დარჩენილი გასახსნელი როგორც ვიცით ახალ შენობაში გადასვლას ელოდებიან ველოდებით ახალ შენობაში გადასვლას როგორც კი მერია გადაბარგდება ახალ შენობაში ოთახი გამოყოფილია მემორანდუმი არსებობს მერიასა დიახ და შესაბამისად აქტიობებს მიუხედავად იმისა რომ ოთახი ფიზიკურად არ არსებობს აქტიობებს ტრეინინგების სახით თუ სამუშაო შეხვედრების სახით თუ სხვადასხვა დაგეგმილ ღონისებებს მაინც ვახორციელებთ. რამდენად აქტიურები არიან ქალები ნინო, რამდენად აქტიურობენ და რამდენად იყენებენ ამ პროექტს, ამ პროგრამას, ამ ახალ სერვისს? იცით რა, იყენებენ იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც არსებობს ეს ქალთა ოთახები, ჩართულობა არის, ვიზიტორები არიან, ქალთა ოთახს სტუმრობენ ქალბატონები, განსაკუთრებით აქტიურობენ იმ ქალაქებში, სადაც ფიზიკურად არსებობს ეს ოთახები, მაგრამ ასევე აქტიურობენ ქალები სოფლებიდანაც, ისინი მოდიან, იციან მათ ამ ოთახის არსებობის სახებ, ეს არის სივრცე, სადაც არსებობს ინტერნეტი, ბიბლიოთეკა, შეხვედრებისთვის ოთახი თავისი აღჭურვილობით და შესაძლებელია გმისვლა, ინფორმაციის კონსულტაციების მიღება და ასევე არსებობს ამ ოთახში ბავშთა კუთხე გამოყოფილი, სადაც დაუშვათ სოფლიდან სიტყვაზე სოფლიდან ჩამოსული ქალბატონი, რომელსაც ბავშვი ახლავს, მას შეუძლია ეს ბავშვი ამ კუთხეში დააკავოს, გაერთოს და ამ დროს მან თავისი საქმე დაკავდეს, ან მუნიციპალიტეტში ან კონსულტაცია მიიღოს, ან ეხმარებიან ქალთა ოთახის მენეჯერები, როგორც წესი მოსულ ვიზიტორ ქალბატონებს სხვადასხვა ინფორმაციის გარკვევაში, კავშირებში, მაგალითად ხშირად არიციან მაგალითად სოფლად მაცხოვრებელმა ქალებმა სხვადასხვა საკითხის შესახებ, ვის უნდა მიმართონ, ვის ეხება ესა თუ ის საკითხი და ამ ოთახში შესაძლებელია ფაქტიურად სწორი მიმართულებები მივცეთ ქალბატონებს და მოвихმაროთ მათ სხვადასხვა საკითხების გადაჭრაში და სწორ მიმართულებებში, რაც მთავარია. დიდი მადლობა. აბარი, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის ახალი მუნიციპალური სერვისი, რამაც სწორედ ქალების აქტიურობას და ასე ვთქვათ, მათ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ჩართულ ლობას უნდა შეუწყოს ხელი. როგორ ფიქრობთ, რეალურად რამდენად გამართლებს ეს ახალი მუნიციპალური სერვისი? თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? ფიქრობ, რომ ნიუსალმე მიჯერ ესეთ კარგ საინტერესო პროექტს. ფიქრობ, რომ აუცილებელია ესეთი მუნიციპალიტეტის სერვისი არსებობდეს და არასამთავრობო ძალიან უნდა მოინდომოს და ძამბერი უნდა გააკეთოს ამისთვის. ფიქრობ, რომ გამართლებს იმ ხრივ, რომ პრობლემა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ინფორმაციის ნაკლებობა, ცნობიერების დაბალი დონეს ქალებში. და ფიქრობ, რომ ეს სერვისი დაეხმარება ცნობიერების ამაღლებაშიც, ინფორმაციის მიწოდებაშიც და უფრო გააქტიურებაში. აი, რაღაცა თითქოს ჩვენ მithumetes სოფლის ქალებს უჭირთ ჩართულობა, უჭირთ რაცა აქტიურობებში მონაწილეობის მიღება და მგონია რომ დაარსებობდეს, ნამდვილად დაარსებობდეს რაღაცა სივრცე, სადაც შეიძლება უფრო გაიხსნან და უფრო თავისუფლად შეძლონ თავიანთი სურვილები, თავიანთი თავის რეალიზება. ის აუცილებელია. ეს რაც შეეხება ასე ვთქვათ არასამთავრობო სექტორის ასე ვთქვათ მონდომებას და წვლილს, რაც რა თქმა უნდა ბუნებრივია მუნიციპალიტეტის ხელშეწყობით ხორციელდება და ეს სწორედ ახალი მუნიციპალური სერვისია და თვითმართველობებთან, თვითმართველობებში კეთდება ეს, მაგრამ თვითონ თვითმართველობებში აი ბიუჯეტები რამდენად მგრძნობი არის, იგივე ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებაში, მაგალითად მერიაში არის, მერიის ბიუჯეტში არის ჩადებული 40 წლამდე ასაკის ქალებისთვის არძევე ჯირკვლის კიბოს დაავადებათა კვლევისათვის თანხა, ეს არის არაუმეტეს 250 ლარისა წელიწადში. გამგეობაში თუ გაქვთ ბიუჯეტით რაღაცა ასეთი რამ გაწერილია? ბიუჯეტი რომ მგრძნობი არია მოკლედ ასეთ თემებისადმი? ჩვენ გვაქვს ჩვენი ბიუჯეტი კულტურის, ჩვენ ძირითადად კულტურის სამსახურით, ეს არ არის გენდერული სამსახური, არც გენდერული გენდერის მხრივ სპეციალისტები ყავს. თუმცა ჩვენ ძირითადად ჩემი სამსახური მუშაობს ახალგაზრდებთან და აი სწორედ ახალგაზრდებთან მუშაობ ჩვენ გენდერულ თანასწორობაზე. სამწუხაროდ ამას ვერ ვწდებით, იმიტომ რომ ჩვენი ფორმატი ვერ გაცდება ამას. ჩვენ რაც შეგვიძლია ვაკეთებთ ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლებაზე,
ინფორმაციის მიწოდებაზე, რაღაც უკვე სხვადასხვა საინფორმაციო შეხვედრები ხომ მომავლის გეგმებში ვდებთ, უფრო კარგ აქტიობებს, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა ჩავთვალოთ. აი კონკრეტულად გენერის მიმართულებით, თუნდაც იგივე სამომავლო გეგმაზე, ანუ მომავალი წლის გეგმაზე მუშაობთ ახლა, აი რა არის თუნდაც იგივე გენდერული კუთხით, რომ აი ახალგაზრდები რაღაცნაირ უფრო გრძნობიარეები გახადოთ ამ თემებისადმი. საერთოდ ჩემი პირადი აზრია, რომ აი ახლა ან ვერ ვიტყვი რომ გენდერული კუთხით ამ ჩვენ 2015 წელს რაღაცა ცვლილებები არ არის, ანუ ხედავთ რომ უფრო მეტი ჩართულობა გენერალ თანასწორობა უფრო სწორად გაიგო ჩვენ მოსახლეობამ და უფრო კარგი შედეგს დებთ და დებენ არასამთავრობებიც. ჩემი პირადი აზრია რომ ჯერ აუცილებელი ახალგაზრდებთან მუშაობა ამ კუთხით, რომ შემდეგ ახალგაზრდები გაზარდონ მომავალი თაობა უფრო სწორად, უფრო სწორი კუთხით და უფრო კარგად გაგებული იყოს გენდერული თანასწორობა. საერთოდ პრობლემა მიმაჩნია, პრობლემა არის ის, რომ გენდერული თანასწორობა გვესმის რაღაცნაირად ცოტა რთულად და სხვანაირად. რაღაცა ზოგი ფიქრობს, რომ არის რაღაცა გენდერული თანასწორობა, ეს არის რაღაც ფემინიზმური მოწოდება, რომ ქალისუფლებების დაცვა. არ არის ესე. უნდა მოხდეს სწორი მიწოდება, არა მარტო ქალები უნდა იყვნენ ამაში ჩართული, ამეთ მამაკაცებიც, ეს ყველაზე მთავარია. რომ სწორად მოხდეს ამ ტერმინის განმარტება და გაგება და საერთოდაც გენდერული ბალანსი ყველაზე კარგი სიტყვა და კარგი ფორმა ყველასთვის, რომ ეს სწორად გაგებული იქნას ეს ჩვენთვის. ეს გულისხმობს სწორად ბალანსს და არა მხოლოდ ქალის კონკრეტულად ქალის უფლებების დაცვას. თანაბარ მონაწილეობაზე არის საუბარი, სწორედ ქალის და მამაკაცის ყველა სფეროში იქნება ეს პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური თუ ესე ყველა მიმართულებით ქალის და მამაკაცის თანაბარ მონაწილეობაზე ლაპარაკი და არა ის, რომ დაუშვათ ქალს უნდა კონდეს მხოლოდ უფლებები ან მამაკაცის. დიახ, თუმცა ქალის უფლებები უფრო იწევს, როცა ამ პრობლემებზე საუბრობთ იმის გამო წინ, რომ დაუშვათ იგივე ბოლო პერიოდში სწორედ ეს გახდა ქალის უფლებების დარღვევა და შელახვა გახდა ქვეყანაში პრობლემა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ნინო, ადგილობრივი ბიუჯეტში რა შეღავათები შეიძლება იყოს გათვალისწინებული კონკრეტულად ქალებისთვის და აი რამდენად არის დღეს მუნიციპალურ ბიუჯეტებში ეს გაწერილი? კი, გეტყვით, მე ჩემს აზრს გეტყვით ამასთან დაკავშირებით. ზოგადად გენდერი და ეს თემა და თუნდაც გენდერული ბიუჯეტი იმდენად გასაგებადად ცოტა ძნელია და ეს თვითონ თემატიკიდან გამომდინარე იმდენად რთულია და თან ახალია, რომ ძალიან ძნელია დაუშვათ სახელი დაარქვა ბიუჯეტში, დაუშვათ რომელი არის გენდერულად მგრძნობიარე მუხლი ან რომელი არ არის. თუმცა თუ დავაკვირდებით და როგორც წესი დაუშვათ ახლა რომ ადგილობრივ თვითმმართველობასაც რო შეეკითხო დაუშვათ შეიძლება ზუსტად პასუხი თვითონაც ვერ მოგცენ, იმიტომ რომ აი როგორც თქვი ძნელია ამის განსაზღვრა, მაგრამ ჩვენ თუ ავიღებთ მაგალითად, როდესაც მუნიციპალიტეტი პრიორიტეტად ისახავს იმას, რომ წყალი ავიღოთ სოფელში წყლის და წყლის მოწესრიგება და სასმელი წყლის და არა მარტო სასმელი წყლის მოწესრიგება, საბავშვო ბაღების შექმნა, რეაბილიტაცია და დაარსება, ეს ფაქტიურად გამოდის, რომ ეს უკვე ითვლება გენდერულ პროექტებად, იმიტომ რომ თუ ვიმშელებთ ჩვენ და დიდი მშელობა ამას პრინციპში არ ჭირდება საბავშვო ბაღის არსებობა სოფლებში სწორედ ქალებისთვის, ქალებზე მორგებული და გენდერზე მორგებული რო ვთქვათ აქტივობა, იმიტომ რომ თუ დაუშვათ ქალს ექნება იმის შესაძლებლობა, რომ შვილი წაიყვანოს, ბავშვი წაიყვანოს მცირეწლოვანი ბაღში ატაროს, მას შეიძლება იქონიოს თავისუფალი დრო და ეს თავისუფალი დრო მოახმაროს თავის განვითარებას ან ეკონომიკურ საქმიანობას ან განათლებას ან ასე შემდეგ. იგივეა წყალზე. წყალს ფაქტიურად ესეთი ქალი სახლში საქმიანობს და მისთვის წყალს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საოჯახო საქმიანობაში. თუ მას წყალი არ აქვს, ესე გამოდის რომ წყალობს. არის შემთხვევები ძალიან ბევრი ბავშვებია სამხრეთის კარბის, როცა კილომეტრობით უხდებათ ქალბატონებს წყლის ზიდვა, ეს ფაქტიურად მას რეალობა არსებობს. და აქედან გამომდინარე, თუ მოწესრიგდება დაუშვათ მუნიციპალიტეტი თავის ბიუჯეტში ასეთ მსგავს ტიპის საკითხებს გაითვალისწინებს და შესაბამისად მოაგვარებს, ეს არის სწორედ გენდერულად მგრძნობიარე ბიუჯეტი. აქ ამას თუ დავამატებთ კიდე იმ სოციალურ მუხლებს, რომელიც ჩადებულია ბიუჯეტში უშუალოდ ქალებთან მიმართებაში, იგივე სამედიცინო კუთხით თუ მრავალშვილიანი დედებისთვის თუ ასე შემდეგ, დახმარება არის ზოგადად, ჯერადი დახმარებები არის ზოგადად
მრავალჯერადიც კი ბატონო დიდი მადლობა რომ ამას სახელი არ ერქმევა ხოლმე გასაგებია ხო რა თქმა უნდა როგორც ესე ვთქვათ გენდერული ასე გაწერილი ბიუჯეტში და მუხლში არ არის გარდა ადგილობრივი დონის ამ გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით ფიქრი დაიწყო საკანონმდებლო დონეზე და პარლამენტში კვოტირების საკითხზე ძალიან დიდი დავაა და ნუ ჯერ კიდევ აზრთა სხვადასხვაობა ქვეყანაში მოკლედ უნდა არსებობდეს თუ არა ეს კვოტირები და კიდევ თქვენი მოსაზრება მაინტერესებს მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ რა შეხედულება გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით პარლამენტში კვოტირების შესახებ გეკითხებით. მიესალმები პირველ რიგში. მიესალმებით ხო თქვენ? მიესალმები აუცილებელია. აუცილებელია ქალების გააქტიურება, აუცილებელია ქალების ჩართულობა ნებისმიერ საკითხში, ნებისმიერ სფეროში. ძალიან ბევრი უნდა გავაკეთოთ ჩვენს გამგეობებმაც, უფრო მაღალთანამდებობებზე ყოფ მადებენებს, რომ უფრო მეტი ქალი იყოს ჩართული დღეს სხვადასხვა საზოგადოებრივ საქმიანობებში, არ მარტო ოჯახის მოვლა, არ მარტო ბავშვების მოვლა, არამედ სხვა მნიშვნელოვან საკითხებში, იმიტომ რომ ვიცით და სხვადასხვა კლუბებიც აზუსტებენ ამას, რომ ქალების როლი ძალიან დიდია დღესდღეობით ჩვენ განვითარებაში, ქვეყნის განვითარებაში. როგორ ფიქრობთ, რას შეცვლის რეალურად აი მეტი ქალი თუნდაც წამყვან პოზიციაზე, იგივე თუნდაც თვითმმართველობაში რომ ავიღოთ და იმ სივრცეში დავუშვათ, სადაც თქვენ მუშაობთ ყოველ დღე, აი რას შეცვლის თქო როგორ ფიქრობთ? კონიერ უფრო როგორ აღხსნა? მნიშვნელოვანია ძალიან ქალების აზროვნება დღეს ვიცით ხო? ანუ ქალები უფრო მეტად მომდომებულები არიან საქმის კეთებაზე, ვიდრე მამაკაცები. ანუ არ მინდა მამაკაცებს შორს ხომ მივაყენო, მაგრამ ეს ფაქტია. უფრო მეტი ძალა აქვთ, უფრო მეტი უნარი აქვთ, რომ გააკეთონ ის მნიშვნელოვანი ალბათ კარგი იქნება თუ უფრო მეტი ქალი იქნება ჩართული. ნამდვილად საჭიროა. დიახ. კი ბატონო, ნინო, თქო როგორ ფიქრობთ, კვოტირება ეს ხელოვნური პროცესია თუ არის ძალიან საჭირო? ხელო კვოტირება ფიქრობ, რომ ეხლა არის ხელოვნური პროცესი, მაგრამ ეს ხელოვნური პროცესი აუცილებელია ეხლა ჩვენი ქვეყნისთვის. მსგავსი მეთოდებს ეხლაც იყენებენ ევროპის განვითარებული ქვეყნები, რომლებსაც დემოკრატიის საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი გამოცდილება აქვს და ამ ქვეყნებისთვის ჩვენზე წინარიან ამ საკითხში ნამდვილად, მაგრამ ასეთ ქვეყნებშიც კი არსებობს და თავის დროზე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ სწორედ ყოფილიყო კვოტირება, რათა გაზრდილიყო ქალთა მონაწილეობა სწორედ როგორც საპარლამენტო, ასე სხვადასხვა სფეროებში. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და იმას თუ ვიტყვით და უშვათ რას შეცვლის ეს ჩემთვის, მაგალითად ეს შეცვლის იმას, რომ ქალებს თუ ეხლა აქვთ დაბალი мотиваცია, რომ იყვნენ აქტიურები და ისინი ფაქტიურად ცდილობენ, რომ უკანა პლანზე იდგნენ ეხლა ამ ეტაპზე, არსებული კვოტირების სისტემა და არსებული გარანტირებული ადგილები და უშუალოდ პარლამენტში იქნება თუ სხვადასხვა პარტიაში თუ სხვა თანამდებობებზე ქალებს გაუზრდის мотиваციას, რომ ისინი უფრო აქტიურები იყვნენ, მიიღონ შესაბამისი განათლება და იმისთვის, რომ იცით, რომ ის იქ არის საჭირო და ის დონე უნდა ქონდეს, ის განათლება უნდა ქონდეს, ის გამოცდილება უნდა ქონდეს. დიახ, მას თუ ექნება ხელშეწყობა პარტიიდან, ექნება ხელშეწყობა ოჯახიდან და გარანტირებული, ასე ვთქვათ, სამომავლოდ ის, რომ მას შეეძლება დასაქმდეს თავისი განათლების შესაბამისად, ის იზრუნებს ამის კი ბატონო. შესაბამისად. კი ბატონო, თქვენ გიხდებათ ხშირად ახალგაზრდებთან გასვლა და ნუ გარკვეული სამუშაოები და შეხვედრები ამ მიმართულებით მიმდინარეობს, ხო? როგორ ფიქრობთ, აი ადგილობრივ დონეზე თუ აწყდებით აი კონკრეტულად გენდერის საკითხზე როცა მუშაობთ, სირთულებს, ან რა ტიპის სირთულებს, რა ტიპის პრობლემებს აწყდებით? აი რა არის ამ მიმართულებით მთავარი პრობლემა დღეს? რაღაცა აი კომპლექსი რაც არსებობს დღეს და ძალიან ცუდი სიტუაცია ჩემთვის. არის კომპლექსი. ეშინიათ გოგონები, გოგონებთან რომ მუშაობთ, ყოველთვის ეშინიათ. ეშინიათ, აი დაუშვათ მაგალითს გეტყვით, ექსკურსიაზე მიყვავს თქვათ 1-2 დღიან ლაშქრობას დაუშვათ. არის ხოლმე პრობლემა გოგონების გამოშვებაზე. იმიტომ რომ იქ არიან ბიჭებიც. რაცა ეს ერთ-ერთი როგორც ჩემთვის პრობლემაა და ყოველთვის პრობლემა უნდა იყოს. ანუ მშობლების მხრიდანაც თებიან. კი, მე მგონია რომ ყველაზე მთავარი არის მშობლების ფაქტორი, ოჯახის ფაქტორი. როგორ ოჯახში იზრდება,
ისეთი როგორებია ოჯახები ამ მიმართულებით ან კომპლექსებული შეშინებულები გოგონები რომ რაღაცა ისიქით არ უნდა გაიხედონ არ უნდა გავიდნენ რაღაცა მარტო მცირე ჭრილებში არიან და სხვა რაღაცების უფლებას არ აძლევენ საკუთარ თავს არც განათლების რომ თუნდაც ტრენინგები რომ ხომ ხშირად შევხვდი პრობლემას რომ ბევრი გოგონა არ არის რაღაცა ჩართულობაც უფრო ნაკლებია ალბათ შიშია ამის თუ აი რა ვიცი თუ ფიქრობენ რომ რაღაცა საჭიროები არ არიან თუ ფიქრობთ თქვენ რომ უფრო აი დავშათ ოჯახის წევრებისგან აწყდებიან წინააღმდეგობას რომ აი ნუ არ ნუწახვალ დღეს ამ ტრენინგზე ან ნუწახვარი ლაშქრობაზე იმიტომ რომ იქ დავშათ უმრავლესობა მამაკაცია და ნუ არასწორად არასწორად უფრო რომელი რა მომენტია თვითონ ქალები არიან უფრო ინერტულები ფიქრობთ თუ ოჯახის წევრი მამაკაცების ოჯახიდან აწყდებიან ოჯახის ფაქტორია თვითონ ძალიან მონტოვებული თაობა ხა ჩვენი თაობა ძალიან აქტიურია ძალიან გახსნილია თუმცა რაღაც ოჯახის ფაქტორი იმით უმეტეს აი სოფლებში როცა გვიწევს მუშაობა სოფლებში უფრო რთულა და ამ მიმართულებით პრობლემა აი ოჯახის ფაქტორი ძალიან ხელს უშლის ახალგაზრდებს უფრო განვითარდნენ უფრო ჩართულები იყვნენ უფრო აქტიურები იყვნენ დღესდღეობით საზოგადოებაში მადლობა იგივე შეკითხვა მექნება თქვენთანაც ნინო რა ძირითადად რა პრობლემას აწყდებით რამდენად რთულია დღეს რეგიონში ადგილზე სოფლებში თუნდაც მიუვალ სოფლებში სადაც თქვენ უამრავ ქალბატონს ხვდებით ესაუბრებით იცით მათი გასაჭირი პრობლემები რამდენად რთულია დღეს ამ საკითხზე მუშაობა თქვენ ადვილი ნამდვილად არ არის და ეს გამომდინარეობს ტრადიციული და რაღაც სტერეოტიპული დამოკიდებულებებისგან, რაც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში სამწუხაროდ. ეს ტრადიციული მიდგომა გარკვეულ ჩარჩოში ამყოფებს ქალს და გოგონას. თითქოს აი განსაზღვრული აქვს ქალს რომ მხოლოდ დედობა და მხოლოდ ოჯახი არის მისი ერთადერთი დანიშნულება და აი აქედან გამომდინარე ის რომ დავშვათ მას შეუძლია იყოს აქტიური წევრი საზოგადოებისა ეს უკანა პლანზე გადადის და მხოლოდ ეს სტერეოტიპულად ხდება მიდგომა ქალის და ქალებისა და გოგონების მიმართ რომ ის ისინი არ არის აუცილებელი რომ ისინი იყვნენ აქტიურები. არ არის აუცილებელი რაღაცა ეს კარგი განათლების მიღება, იმიტომ რომ გოგონა უნდა გათხოვდეს და ოჯახი შექმნას. ძირითადად ესეთი დამოკიდებულებები არსებობს სამწუხაროდ განსაკუთრებით სოფლად მაცხოვრებელ მოსახლეობაში. ძირითადად რამდენად შეიმჩნევა მიმართულებით არის პატარ-პატარა. რამდენად სწრაფად თუ ძალიან ნელავ ვითარდებით ამ კუთხით თქვენ ხა აკვირდებით ამ პროცესს და მაინც და მაინც სწრაფად არ მიდის ეს პროცესი, თუმცა არის სასიკეთო რაღაც ძვრები ამ მიმართულები და უშოთ თუ ავიღებთ ახლა 20 წლის უკან რა სიტუაცია იყო იმასთან შედარებით, ახლა დღეს ცოტა უკეთესი მდგომარეობა. ხო. თუმცა ეს ისეთი პროცესია, ალბათ ნელ-ნელა შეიცვლება ეს დამოკიდებულება, რაც ახლა არსებობს. აი მაგალითად ადრეულ ეტაპზე დაახლოებით 6-7 წლის უკან კვლევები როცა ვაწარმოეთ ჩვენ დავუშვათ რა დამოკიდებულებები არსებობდა სოფლად მაცხოვრებელ ოჯახებში ვაჟის და გოგონას განათლების მიმართ შეზღუდული ფინანსური შესაძლებლობების პირობებში ვის მიანიჭებდნენ ისინი უპირატესობას განათლების მისაღებად აი ცალსახად ამბობდნენ რომ ვაჟს მისცემდნენ განათლებას და ძალიან ალბათ თითზე ჩამოსაცვლელი იყო ისეთი ოჯახები, ვინც ამბობდნენ, რომ იმ შულს მისცემდნენ განათლებას, ვინც დაუშვათ უკეთესი აკადემიური მოსწრება ჰქონდა სკოლაში. რომელიც უკეთესად სწავლობდა. რომელიც უკეთესად სწავლობდა და ეხლა ეხლა ამ ბოლოს როცა ვაკეთებ დაუშვათ იგივე შეკითხვებს სოფელში, უფრო გაზრდილია პროცენტი იმათი იმ ოჯახებისა, ვინც ამბობენ, რომ იმას მისცემენ განათლებას, ვისაც დაუშვათ უკეთესი შედეგები აქვს სკოლაში. და ფიქრობ, რომ აი სტერეოტიპული აზროვნება რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს. დიახ. ამისთვის არის უფრო მეტი
პროექტები და აქტივობა საჭირო. აი, აი ჩვენი გადაცემა ბოლოსკენ მიდის და აი ბოლო კითხვებს ეს თქვა ორივეს მიდა კითხოთ რაში ხედავთ გამოსავალს. აი რომ მითხრათ ნინომ და მე თქვენს რო მიპასუხოთ, აი აი ამ стереოტიპის ზოგადად стереოტიპების დაანგრევა არის საკმაოდ რთული პროცესი, ხო? ეს არ ამხოლოდ გენდერულ ბალანსთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში стереოტიპების დაანგრევა არის საკმაოდ რთული პროცესი. რაში ხედავთ გამოსავალს თქვენ როგორ ფიქრობთ? განათლებაში, ცალსახად განათლებაში. საბავშვო ბაღის ასაკიდან უნდა მოხდეს ბავშვების მიწოდება, სწორად მიწოდება ინფორმაციას სწორ ფასეულობებზე და არა დაუშვათ იმის სწავლება, რომ ბიჭი უფრო მაგარია და გოგო უფრო არ არის ეგეთი, ან რაღაც ხშირად ძალიან ბევრი ოჯახში სმენია მსგავსი დამოკიდებულება და ასევე ბევრ კარგ მაგალითში, რაც უფრო ბევრი კარგი მაგალითი ექნება ჩვენ საზოგადოებას წარმატებული ქალებისა, უფრო სწრაფად მოხდება დანახვა აი ამ კარგი პროცესის და შესაბამისად მისაბაძი იქნება ეს მაგალითები მათთვის. კი ბეტონო, მაგრამ თქვენი პასუხით რომ მოვისმინოთ, მაგრამ თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს, როგორ ფიქრობთ, საიდან უნდა დავიწყოთ ამ პრობლემის მოგვარება? ხო, მე ქალბატონინოს პირველი არის განათლება, განათლება არის ყველაზე პირველი და ალბათ პრიორიტეტი ყველაზე პირველი. პირველ რიგში იგივე დავეთახმები რომ უნდა მოხდეს როგორც ბავშვებთან მუშაობა, ახალგაზრდებთან მუშაობა, ისე მშობლებთან მუშაობაც. უფრო მეტი ჩართულობა უნდა იყოს, ალბათ უფრო მეტი პროექტი უნდა იყოს, უფრო მეტი პროექტი უნდა კეთდებოდეს, მომრავი შეხვედრა უნდა იყოს ამ ახალგაზრდებთან, ისე მშობლებთან და სწორი განმარტება და мотиваციის ქონა იმისა, რომ მოინდომონ, გაიხსნენ და უფრო მეტად ჩართულები იყვნენ დღევანდელ ცხოვრებაში. დიახ, თუმცა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია განათლების მიმწოდებლები, ვინც არიან პროფესორად აი მასწავლებლების საკითხი, მიმართულებით. აქ როგორ ფიქრობთ, აი რა უნდა მოხდეს თქვენ ფიქრობთ, აი მასწავლებლების და პედაგოგების გადამზადება, დატრენინგება, თუ აი როგორ ფიქრობთ? რაში ხედავთ თქვენ ამ კუთხით გამოსავალს? კი, აუცილებლად უნდა მოხდეს არა მარტო გენდერული მიმართულებით სხვა, ანუ ბავშვებთან მუშაობა უნდა მოხდეს სწორად, ახსნა უნდა მოხდეს სწორად, ბავშვების სათუთები არიან ძალიან და მალე იღებენ, მალე სწავლობენ, მალე იზუთხავენ ყველაფერს. აი სწორი მიწოდება არის ყველაზე პირველი აუცილებელი, რომ სწორად მოხდეს განმარტება თითოეული ტერმინის, თითოეული სიტყვის და გაგება იმის, რაც აუცილებელია. კი ბეტონო, სწორი მესიჯების მიწოდება ყოველ საზოგადოების ყველა სფეროს წარმომადგენლისთვის. ეხლა მაგალითად მე შემიძლია, ეხლა ხვალ ამჯერად უკვე მერსი კორპსი გეგმავს ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის რწმუნებულებისთვის ტრენინგ სამუშაო შეხვედრის ჩატარებას გენდერის საკითხებთან დაკავშირებით, რომ ზოგადად ამ ადამიანებს მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ რა არის ზოგადად, ანუ სწორად გაიგონ რა არის გენდერული თანასწორობა, რა ვალდებულებები აქვს ზოგადად ქვეყანას ამ მიმართულებით და რა როლი აკისრია ადგილობრივ თვითმართველობას ამ მიმართულებით და შემდეგ უკვე ამ სოფლის რწმუნებულებმა სწორად იმუშაონ თავიანთ ტერიტორიულ ორგანოებში, თუნდაც აი სოფლის კრებებში ქალთა ჩართულობის გასაზრდელად რა უნდა გაკეთდეს, რა პრინციპები უნდა გამოიყენონ, რომ აი ეს პირველ დონეზე გაიზარდოს ქალთა ჩართულობა გაზრდილებას. რწმუნებულები როგორ ფიქრობთ, რამდენად არიან მზად იმისთვის, რომ აი ძალიან მოდი ასე ვიკითხავ, რამდენად სწორად იგებენ იმ ყველაფერს, რის მიწოდებასაც თქვენ ცდილობთ? ხომ არ არის სამუშაო პროცესში გარკვეული პრობლემაც? იცით რა, ზოგადად ესეც გულწრფელად უნდა ითქვას ალბათ, რომ აი ეს აღნიშნეთ ჩვენ უკვე აქ, რომ ზოგადად გენდერი და ეს თემა საზოგადოებაში არასწორად აღიქმება, ეს ვთქვით უკვე ამის შესახებ, რომ თითქოს ისინი იგებენ, რომ გენდერი ნიშნავს რაღაცა ქალის უფლებების ზედმეტად წინ წამოწევას და ასე შემდეგ და კაცის დაჩაგვრას. კი, დაჩაგვრას და ამას შეიძლება ხშირ შემთხვევაში ცოტა აგრესია ეს
ახლავს ხოლმე მამაკაცების მხრიდან, მაგრამ მსგავსი ტიპის სამუშაო შეხვედრები სწორედ ამ მიზანს ემსახურება, რომ ეს აზრი, მათი აზრი გაქარწყლდეს და აღარ იფიქრონ ასე და სწორად მიეწოდოს ინფორმაცია, რომ რას გულისხმობს ეს და რატომ არის აუცილებელი, რომ ქალთა მონაწილეობა გაიზარდოს გადაწყვეტილების მიღების პროცესში. და მე ვფიქრობ, რომ ხვალე ხა მე გაგიზიარებთ აზრებს, იმედია სწორად იქნება მათ მხრიდან გაგებული. თუმცა ასევე ისიც უნდა ითქვას, რომ წლების წინ მაგალითად შეიძლება საერთოდ არ წამოსულიყო ადგილობრივი თვითმართველობები ამ საკითხებთან სათანამშრომლოდ, მაგრამ ეხლა იქედან გამომდინარე, ზაობა მეტია იქედან გამომდინარე, რომ აგერ ქვეყანას ვალდებულება აქვს ამ კუთხით აღებული და სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში ჩვენი ვალდებულება გვაქვს ნამდვილად. და სხვათა შორის ჩვენ აი ქალთა ოთახების ამ პროექტ პროგრამით, ჰორიზონტის გაფართოების პროგრამით პარლამენტის სპიკერსაც შევხვდით, ქალ ბატონ მანანა კობახიძეს, და მათი მხრიდანაც ძალიან ის ასევე გენდერული საბჭოს წარმომადგენელიც არის და მათი მხრიდანაც ესეთი მხარდაჭერა მივიღეთ და ისიც დაგპირდა, რომ თვითონ ჩამოვა რეგიონებში, სადაც ეს ქალთა ოთახები არსებობს და სხვასაც გაუწევს რეკომენდაციას, რომ მსგავსი ტიპის პროექტები და ესეთი მუნიციპალური სერვისები ყველა მუნიციპალიტეტში შეიქმნას, იმიტომ რომ ეს ნამდვილად საჭიროა და ქვეყნის იმიჯისთვის არის პირველ რიგში საჭირო. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ გენდერული ბალანსის შესახებ საუბრობდით, იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ გიბეთ უნდა ქალთა ოთახები, ეს ახალი მუნიციპალური სერვისი ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ქალთა ოთახის მენეჯერი ნინო რუხაძე და ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში კულტურის, სამსახურში, ტურიზმის, სპორტის, გენდერული თანასწორობის და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების უფროსი მარიზა ზეძე, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.